გაუმარჯოს, მოგესალმებით მეორედ. წინა ვიდეოც არ დამიდია ჯერ. ან მაღლა არა სულ ვარ ჯერ რა. ჩაიც და ვერ ვიშელით. ძალიან გავწუწია ეს, უნდა გავრეცხო თუ გავხეხო. ჩაჭიქი. სანამ ეს ადუღდება და ვერ მიშველს დავისხავ და მაღლა აღარ ცოტა სითბოში, ცოტა გრილა სხვათა შორის. დამავიწყდა რომ მე სახლში ქათმებიც მყავა. ой მართლა, უნდა ვიყიდოთ წიწილები. ცოტა ჯიშიანი წიწილები. მე ხო უბედურად იაპონკები მყავს და ეხა გამოუშვებ, არ ვაჭმე ხო, იმიტომ რომ აგე იქ ლაშამ გამოიტანა კურდღლის რაღაცები დაყარა, კურდღლის ის გამოასუფთავა და ქერი არის რაღაცა, ისე რომ აი ეხა მაგას წაგართმე მეკათმები, იცი? ტუპინა. აი ეხა რომ გამოუშვებ ჩემო ლამაზო, მაგას წაგართმე მე და ქოხში რო შედო არ გინდა? აი ეს აიღე და წადი ქოხში, იქ შეიტანე, მოდი. აი მოდი ნახე. მიდი იქ შეიტანე, წადი ჩემო ცხოვრება, წადი. ველურები უნდა გამოუშვა ეხლა, მით უმეტეს ის ინდაური, მართლა ველური. წყალი არ აქვთ. ხო და ახალი საზრუნავი მეყოლებო პატარა წინწილები, სამკვირიანები მგონი. არა, ორიანები. გათენდა? ვირგლა გათენდა? დილა მშვიდობისა, ჩემო ცხოვრება. ერთი არ აქცდეს. რაც ჩემზე თქვი ეხლა. წყალი დაუცხა და ავიდეთ მაღლა. აგრინდა ხალხმა სხვათა შორის და მე კიდე ჩავიცმე და რა პრობლემაა, მაგრამ იმედია პირველისთვის თამაში რო ექნებათ. ნინოს ბავშვებს არ შესწიათ, იმიტომ რომ ის მოკლე კლავიანია და იცი რას ვფიქრობ? თეთრი გრძემკლავიანი აქ და შედიან ჩავარდნო. ერთ დროს ეს სანატრელი იყო. ნანა მეტანი ხო არა ავსე მანანა. ერთ დროს სანატრელი იყო, იმიტომ რომ გარდა ბაკის კრანისა წყალი არასოდეს არ მოდიოდა ჩვენთან. აჰა, აი ეს აი რა უნდა ეხლა იმას, ბეგვა. ეგეთები, ეს კაცები არიან კენგუროები, რაღაც აკრობატები და ეგეთები. რატო იცი? ეხა ნახეთ კოჩხის დასადებად სად მიდის. შენ გაგიჩეჩქვალთო, შეხედე. ობოლა. მან რა გინდა, დე? კვერცხი უნდა დადო? აი, შეგიჟე. ეხა გეფიცები, აი ეს ჩემი ანაწერა უნდა გახდეს. შენ გელაპარაკები. ეხა უყურე, წავალ და გამომყვება. წადი იქით. გამომყვება, ეხა უყურეთ. რა არის მან? რიგ-რიგობით მიდით ბაგუბედურთან. ესე იგი, დაიცადე რამდენი მამალია? 1, 2, 3, 4, 5. 5 მამალი, ესე იგი 4 ცალი მისასიკვდილებელი. წყალი გინდა დე? მიდი დაგალეინებენ ეგ ბავშვები, მიდი. კატას უნდა წყალი და ელოდება იმათ. ვერ ადიხარ, ხო ხედავ, კიბება იცმიდგი, შეუბედურო, აი ეგრე ღირსია, მაგის ღირსია, მიდი. დაანებეთ მაგ უბედურს და ერთი ბანაობა გადადის. აჰა. ესენი. აი ეს წითლები არიან ნორმალური ზომისები, ეხა ადვილად მიხვდები. ეს ინახე, ის დედა. ხახნო, აი ეს წითლის გვერდზე რო დგა ის მეორე წითელი მუქი. პატარა, აი ეხა აქეთ რომ მოტრიალ. ეგ შაშან კრუხი იყო. ისა ნახე რა. ცოტა მაღლა ადით. ვერ დაიჭირა, ვერ ავიდა ხალხმა. ესე იგი, 5 მამალია და 25 დედალი და ვერ გაიყვეს. ფისო. ადექი შესაწყალო, არაფერი მოგახტეს. წავედ. ოი. პირველი საათისთვის შევყრი მაგათ საქათმეში, რომ აქ ყვავილები არ გამიფუჭონ. ჩაიადუხდებოდა. წავედით მაღლა. ნახოთ სერიალი თუ დაიდო. შეცდო ხარ ხდო, ეს ადუღდა. ეს ადუღდა პიტნა უნდა მქონდეს აქ სადღაცას. კი ბატონი. და პიტნა აი ესეთი ძველის ძველებური ჭიქა მაქვს და ამით ჩაისდალება ძალიან მიყვარს. აუ სქესის გაგების ვიდეო ხო იცით და ამდენი ხანია გასული, რამდენი ერთი კვირა რა და ნუ იმ ვიდეოს ისე უყურებს ხალხი და ძალიან მახარებს და თქვენ კომენტარებზე რა ვიცი ბედნიერესი ვარ მოკლედ. ეხაც ერთ-ერთი ჩემი მაყურებლის კომენტარი მოვიდა მაგ ვიდეოზე რა და საუკუნე და რა ვიცი, შემიძლია ისე ვთქვა, რომ ჩემ ვიდეოსთვის რავი არ მიყურებია რა, ისე რომ რაღაცა ჩავარდა და თავიდან ბოლომდე ვუყურე ვიდეოს. სქესის ვიდეოს ვუყურე თავიდან ბოლომდე ხალხო. ჩემი მახინჯი ბიჭის გაგების. აი შეიძლება ვერ დამიჯეროთ და არ დამიჯეროთ რა ზოგმა, რომ თქვა, რომ ანუ ხო ეს ყველაფერი რეალურია, ეს ყველაფერი ჩემ თავს ხდება, მოლოდინში ვარ პატარის, ნახევარი უკვე გასულია და ჩემთვის ნახევარზე მეტი, იმიტომ რომ 20 კვირის ვარ და რამდენიმე დღით მეტი. და ბავშვი ხო იბადება 40 კვირის, მაგრამ 40 კვირამდე არასოდეს არ მივდივარ მე. თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ნახევარს გადავაბიჯე. და თითქმის უკვე შემობრძანდა ჩემს სამყაროში პატარა. მაგრამ იმდენად აი ვერ ვიჯერებ, რომ ეს ჩემს თავს ხდება, ვერ ვიჯერებ, რომ ესია და 2-3 თვეში, ნუ ხო, კაი, 3 თვე იყოს აგვისტოში. აგვისტოში შუა რიცხვები მიტყდეს. ან მაგას ვამბობ რა, რომ ვერ ხვდები, რომ ეს ჩემს თავს ხდება იმდენად. გუშინ პირველად სუ პირველად დაყირავებულები ხართ, მაგრამ 2 წუთი არ ავშავ. კრესლოში ვიჯექი რა და აი დაბელთა ჭიპის ქვემოთ, დაბელთა ნაწილში გვძნობდი მე, რომ არ ტყავდა და ჯერ იმდენად არ იმაშვება, რომ აი მაგალითად ხელი რო დააიდო და ხელზე იგრძნო, მაგრამ გუშინ მივხვდი, რომ მეტად ძლიერად ჰქონდა დარტყმა და ნინოს დაუძახე, ჩქარა მოდი მეთქი და დავადებინე ხელი და აი ნინოს ხელის დადება და იმის დარტყმა იყო ერთი პატარის და ნინოს რა მოვიდა იცი ხეზე, აი ხო მაგისთვის წარმოუდგენელია, რომ აი რაღაცა და აი გავფართოვდა ჩაუცრებლიან და თვალები. ვაიბე, აი ვაიბე, აგი ისეთი საყვარელი იყო და ივანეს ველოდებოდა ხოლმე მაგ მომენტს, რომ ანუ იგრძნოს რა, რომ ხელი დავადოს და იგრძნოს ბავშვი და ანუ სავარაუდოდ ერთ კვირაში შეიძლება და რაღაცა უფრო მეტად გამოკვეთილად გავიგოთ ხოლმე მისი ესე იქიდან რომ დაგვიკაკუნებს, ეგ გავიგოთ და რა ვიცი, ამაზე ბედნიერება არ ვიცი რა არის რა. წავედი. დავისხოთ საჭმელი და წავიდეთ მაღლა და შემოგიერთდებით კიდე. 10 აკლია 12-ს. ხო და მორჩი ამ წამს დავალაგე ოთახები რაღაცა და საჭმელიც მორჩი გავამზადე. მაგრამ არ მახსოვს თუ გავთიშე. და წავიდე ჯერ უნდა შევამოწმო. ჩემ მახსოვრებას ვერ ვენდობი. დალალები ჩაუმეშალა და დამცხა. ხო და თან უნდა ეს დავასველო გრინვეის შუშების სტილო, რომ გუშინ ჩემი აუ რა მაგრა დააჭირა მზე. თუ ნინოს იქ სისხლი არ წასკდა. კი ბატონო, გამითიშია და კარტოფილი დუღს. ხო და გუშინ ჩამოუსვი ჩვეულებრივი ტილო რა, ეს მტრების ტილო ნესტიანი, რომ მტერი გამეცალა იმისთვის. გარდირობის სარკისთვის და ზოლე, ანუ შუშა ხო იცით როგორი ოხერი. ზოლები დარჩა. ამიტომ ესე გარემ ჩამოусმევ და ნენელა დავიწყებ მომზადებას. შენ გცებ. შენ ყურებაში კი ნამ კატას დავადექი. თან გავემზადო, იმიტომ რომ ზუსტად ნახევარ საათში აქ იქნებიან და ჩავიცვა. კარი მაქვს ღია. ჯერჯერობით გუზები არ არიან. არ შემაწუხებენ. ნახეთ, არ ვიცი ხა ჩავს და წევა, აი, უყურე რა. რას დავამგვანე შუშა. აი. ყველაფერსა ჯობია ეს ამ ტილოს კარგად ხმარობ მე. ორი ტილო მაქვს. ნახეთ. შეხედეთ. ძვირფას. ერთი მაქვს მტრების და ერთი ეს შუშების და ძალიან კარგად ხმარობ, მოკლედ. აი ესე. ალბათ გოგოების ოთახშიც ვიზავ. არა, გოგოებს აქეთ. ერთი წამით ეს სარკი ხო ცოტა მოძრავია. ჩემი სარკი, იმიტომ რომ არის მიყუდებული. მე თუ აი ეს მოლოდინი რომ სამსახურში ვაღარ ვივლი მეთქი და ყველაფერს გავაკეთებ ნელ-ნელა მეთქი, ეგ მოლოდინი გამიმართლა რა, ანუ ვაიმე ეს მაგ გასაკეთებელი ეგ მომენტი აღარა მაქვს. იმიტომ რომ ცოტ-ცოტას ესე ყველაფერს ვაკეთებ. ეგ მომენტი აღარა მაქვს, რომ რაღაცა მრჩება გასაკეთებელი და თუ დამრჩება, ცოტა ხანში გავაკეთებ. იმიტომ რომ არსად აღარ ვარ წასასვლელი. აჰა, ესეც ეს. აი, ქალების ოთახი დაუძახე, უფრო ბარბარე იყერებს ამ სარკეს თორე. ნინო ისე გადის სახლიდან სარკეში არ ჩაიხედე. ნუ თუ თმები აქ ხოლმე დასავარცხნი და თმას შეიკრავს ხოლმე ის ჩემსავით ამოშვერილებია აქ ხოლმე მაგას და მაგას დაინახავს ხოლმე, ო დედა ჟემი კარი რა. ხელი ვერ გინდა. და ბარემ ხარჯია ეს სარკიც გავასრულებთ. ეს კი ყოველდღიურად იწმინდება. რადგან ყოველდღიურ ხმარებაშია. ამას აქ დავაკონწიალებ ცოტა ხანი. და აქ მაღალ დაბლა გავავლებ. გული დამეღალა უღოდ მართლა. ეს გეტრები. ეს ნახეთ. განახოთ ახლა. ნინოს შორტი 18 ნომერი. კარგად მე გავუჭიროთ, რომ შეიძლება შუა სირბილში ჩავარდე. 18 ნომერი ახობაძე. და ესემი რა არის მეთქი და ისა უმარტყოფისა როაო. ფორმა მზად აქვს. ოღონდ მე არ მაქვს ფორმა მზად. კომბინეზონი მაქვს მრავალი გასაუთოებული, აგე კალათიდან მიყურებს. და რამე რო ჩავიცვა. რა სიტყვით. კომბინეზონს ჩავიცმევ, ზემოდან ჩავიცმევ მაიკას რამეს და შემოვიცმევ ამას, ანუ კურტკა და რაღაცაც არ მინდა. ეს სარუჭკა ძალიან მიყვარს, არის იმისი ფანელისა და არის ძალიან რბილი. ეს არის შემოსაცმელი სარუჭკა რა რაღაცნაირი და ამას ჩავიცმევ მოკლედ. და მაიკა რა ჩავიცვათ? მაიკა დრო არის ხა რომ ნენელა რაღაცები ამოვალაგო. აი, იპოვე. ამოვალაგო იმისი ზაფხულისები რა. იმიტომ რომ იქ იმაში რა ზაფხულისები არ მილაგია. იმაში მილაგია აი ესეთი გზემკლავი თხელი რაღაცეები და ჩავიცვა ხოლმე. აი ნახეთ, ამდენი საროჭკა მაქვს. ეს ამაში მეორეც არის. საროჭკები არის ჩემი სუსტი წერტილი. და კიდია. კუბიკებიანი. ამ დაგვარი, ოღონდ ეს არის გოგოს. აი ზუსტად ამ დაგვარია რა. ეს თხელია. ეს არ მინდა ეხლა. აი ასე. ეს გამზადებული მაქვს, ისიც გამზადებულია. კომბინეზონი უნდა გავაუფაო მარტო. ამას აქ დაუდებ ნინოს, ჩაიცვას უძბად. აი ასე. კომბინეზონი და ვიპოვე. სერიალი რო გითხარით, დილა სერიალი დადებული იყო. ოღონდ ერთი ნაწილი. ამიტომ სადაა კომბინეზონი? წეღ თითქოს დავინახე. მეორე ნაწილს ვუყურებ. აი. უთოსთან ერთად საღამოს საუცილებლად. სანამ ხატვას დავიწყებ, 1:15-20 წუთი რომ გავაუთო, არაფერი არ დაშავდება. გავაუთოებ და ჩავიცე. დედა ვეღარ ავიწი ეს მოკლე ერთი ვეწოთმები. წყალდგაში იქ? კი. წყლის გარეშე ვერ ვაუთოებ მე. და ვიცმევთ შიშველო ფეხზე, აღარ შემიძლია კალგოტკების ატანა. ჩავიცმევ და მოვალ. ჩავიცვი. ოღონდ ისა. რა ქვია? ვეიტუზით ჩავიცვი, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი გრძელი, რომ ფეხებზე არ შემცივდეს. რა ვიცი, შეიძლება კი არა, მაგრამ მაინც არ. დილას ხო ამბობდი, რომ მატყუა რა მინდელია თქო. ამიტომ მომიწია კალგოტკის ჩაცმა და კაი დაიყოს ეს ერთხელ კიდე. ესე ავანდოთ. რაც მეტი სინათლეა მით უკეთესი. 15 წუთია პირველის. ეხა ქათმები უნდა შემეყარა. ანუ 20 წუთზე გამოდის გაკვეთილი და სადღაც 10 წუთში აქ იქნებიან. უნდა გავამზადო მე ისა რა ქვია, ნინოს პატარა რეზინები და სავარცხლზე წავიღებ, რომ სავარაუდოდ სანამ წავალთ იქ მოვასწრებთ მის ჩაწუნას. ორი ის რო გავუკეთო, რომ იქ არ შეუშალოს თმა. მაინც პირველი თამაშია ლაზათია რაც წავიდეს. ხო და მაგას ვიზავ იქ აქ ვერ მოვასწრებ, რა და ეხა მეთქი მოვასწრო, მეთქი ქათმები შევყარო, რადგან იქ ყვავილები არ გამიფუჭონ მეთქი, მაგრამ ვიფიქრე და გადავედი უკან, დავკრიფე ბალახები ერთი დიდი ვედრა, გადმოუტანე დავუყარე. რა ვიცი, ძალიან დებილები უნდა იყვნენ, რომ იმ ბალახებს თავი დაანებონ და იმ ორ ღერზე მივიდნენ იქ. ფეხზე ვიცმევ ჩემი რძლის ნაჩუქარ ტაპკებს, სოფოს ნაჩუქარ ტაპკებს, იმიტომ რომ ესენი რომ მაცვია, მგონია რომ არ მაცვია არაფერი. თან გუშინ საერთოდ მანქანაში შევყარე და სხვადასხვა სანამ გამოირთვებოდა, კი ნერვიულობდი, რომ ერთხელ ეგ შევყარე და სულ ცალ-ცალკე გამოვყარე რაღაცები. ძირი ცალკე იყო, ის ცალკე და ეტყობა ძალიან იმაზე. მისავქე. და არა, მშვენივრად გაირეცხა. ძალიან მიყვარს ეს ტაპკები, რა რბილები არის, აი რა. ხო თამო. სახლში ხარ? ოი. აუ ეს უნდა შემეერთებინა. 42 წუთი. წუთია კი არა დატენილი. ეს დიდად არ მინდა. მარტო დასარეკად ვიყენებ. მთავარია ეს რამდენზეა? 67%-ზე. ეს რო 2 წუთი შევაერთო 100-მდე ავა. დავიღალებ, ცოტა ჩავიბინე თამოს გავხედე და. ეზრი წესრი. Всё, მე მზად ვარ. მართლა მზად ვარ. ავიღო ხარეზინები და გაჩავალაგო ჩანთაში და წავიდე. მზად რა ეხლა ქოჩორს დავივარცხე. აბა ეხლა ჩავითვათ ის როგორ მექნება და დიდად აღარ შეგაწყენთ, რომ რაღაცები მოვიმარაგო მეც რაც მიმაქვს. გავიშურო კრემი. ამას აქვს მძაფრი ვანილის სუნი უცბად. და მერე გადის თავიდან სხვათა შორის ესა, მეგონა რომ ვიღაცამ ნამცხვარი ჭამა მეთქი და რაღაცნაირად აი მშრალი ნამცხვრის სუნი ჰქონდა ის პეჩენიები და რაღაცები რო იყიდება და მერე მივეჩვიე და მომეწონა კიდე. აბა ეს როგორ გვაქვს? ეს უბრალოდ გახსნილი უნდა მქონდეს. რა ვიცი, მე მგონი ამას ჯობია რომ სამხედრო ის ჩავიცვა. ეს იმასავითა მაქვს, აი იძულებული რო ხარ რაღაცა ჩაიცვა. მოიცა ერთი წამით. ეხლავე, რა პრობლემაა? აქ არ არის მეორე. ამას შევკიდებ აქ და აბა გაიჩოჩე. ეს უკვე მშვენიერალურია. ჩავწიო. всё. მზად ვარ. რაც გავიკეთოთ და წავედით. აბა დროებით. ფეხბურთის ამბებს გაგაგებინებთ. მაგრად.